მე და ხათუნასთან გადავიდე. ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს შეეთეთ ახალ ახალ ერთადერთი ადამიანი ხარ რომელიც ჩემი ლოგინიდან ნაყენებას ახერხებს. ყოველ შემთხვევაში ბოლო პერიოდში დიდი მადლობა. რამდენად რთულია და რამდენად მარტივია იყო ნინის დედა. პირველ რიგში დიდი ბედნიერებაა ჩემთვის. რო ვარ ნინის დედა, თუმცა აი ბოლო 6-7 თვე არის, ალბათ რაღაცა როლები შევცვალეთ. ალბათ საუკეთესო დედებს შორის, საუკეთესო დედა ვერ იქნება ისეთი, როგორიც ნინი არის ჩემთვის. მოგეხსენებათ ყველას, რომ მძიმე სენს ვებრძვი. და ალბათ დაუჯერებელია, მაგრამ გეტყვით რომ არ ვიცი რა წამლებს ვსვავ. იცის ნინი. არ ვიცი რა დიაგნოზი მაქვს ბოლომდე სრულად. ეს ყველაფერი იცის ნინი. ახლა საამაყოშვილი ყოლია და მე იმას გეტყვი რომ ჩვენ ყველანი რა თქმა უნდა ახალი წლის გადაცემაშიც გითხარი ძალიან გულშემატკივრო და შენ აუცილებლად დაამარცხებ ფასი. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. სულ ყველაზე ცოტა იმიტომ რომ ესეთი შვილი ყავს და ესეთი გარემოა შენს გარშემო. მე ვარ ბედნიერი ადამიანი რომ ყავს არაჩვეულებრივი ძმა, არაჩვეულებრივი შვილები, საუკეთესო ქმარი. და აღარაფერს ვიტყვი ჩემს მეგობრებზე, რომლებიც ვიცი რომ ძალიან დიდი დოზი არიან შენთან. ყოველთვის გვერდზე მედგნენ, მაგრამ ეხლა აღმოვაჩინე, რომ ალბათ ერთ-ერთი დიდი ბედნიერება ადამიანისთვის არის ყავდეს ისეთი მეგობრები, როგორიც მყავს მე. ესეთი პირველ რიგში ყოველდილით, არა იმიტომ რომ ეხლა რაღაცა რთულ გზას გავდივართ, განსაკუთრებულად ვთვლი რომ ღმერთისგან გამორჩეული ადამიანი ვარ, იმიტომ რომ ხათუნა არის დედა ჩემი. არა იმიტომ რომ ბევრი მიფიქრია ამ თემაზე და სულ ვამბობ რომ ალბათ მე ვერასოდეს ვერ ვიქნები ხათუნასნაირი. ის არის საოცრად კეთილი, ყოველას პატიობს ყველაფერს. არ არსებობს ადამიანი, ვისაც უწყენინებია და მას არ უპატიებია. საოცარი ნიჭი აქვს, რომ მის ირგვლი ვინც არის, ყველა იყოს ბედნიერი. ყველა ჩემი დაბადების დღე, ყოველი ჩემი ახალი წელი არის განსაკუთრებული დღე, იმიტომ რომ ისეთ სურპრიზებს მიკეთებს. ალბათ როგორც წარმოვიდგენდი, ვერც ვიფიქრებდი და მასთან ცხოვრებაში ეს ეს განმავლობაში გაგიკეთებს მე ამას. როდის განერვიულა ყველაზე მეტად ნინი? 20 წლამდე იყო მკაცრი, ნუ მოკლედ 20 წლის მერე შევთანხმდით რომ მაქვს უფლება სიარულის ღამის კლუბებში. როგორ მოიპოვე ეს უფლება? ყველა ჩემი მეგობარი გათხოვდა და მას საშინელი შიში ჰქონდა რომ პატარა ასაკში არ გავთხოვილიყავი. და ოღონდ ეს ნაბიჯი არ გადამედგა, მოკლედ შეთანხმებას მივაღწიეთ, რომ შემეძლო სიარული. მოკლედ ღამის პირველ საათზე დავბრუნდი მეგობრებთან ერთად, ვერთობოდი სადღაც, ნუ მოკლედ აღარ მომინდა და წამოვედი სახლში. რომ მოვედი, ჩემმა მეგობარმა დამირეკა და მთხოვა, რომ ერთ-ერთ კლუბში არ მიშვებენო და შენო ვიციო, რომ ახლობლები ყავსო და იქნება დაელაპარაკო. მოკლედ ესე არ დამელაპარაკა, უბრალოდ არ მიპასუხეს და იქვე ჩემ სახლთან იყო ეს კლუბი და ავედი. დაახლოებით ალბათ მაქსიმუმს ვამბობ 20 წუთში უკან დავბრუნდი. ქვედა სართულის კარი არ გამიღო და ზემოდან ორი სართული არის და ზემოდან შევედი. ეს ისეთი შემთხვევა არის, როდესაც სანამ ნინი შემოვიდა სახლში და გავიგერო სახლში შემოვიდა და დაბინავდა, რაღაცა რამოდენიმე წუთით ეტყობა ჩამეძინა და ვერ გავიგე. ვიღვიძებ, ვრეკავ და არ ვარ მიჩვეული, არ არსებობს რომ არ მეპასუხოს და თუ არ მიპასუხებს იმ წამს, ხუთ წუთში ვიცი რომ უნდა დამირეკოს. დავრეკე, არ მეპასუხა, გავიდა 15 წუთი, არ მეპასუხა, 9:30 საათი, არ მეპასუხა, 1 საათი და უკვე დასაბმელი ვარ. პირდაპირ
ესე პლაში მოვიცვი ღამის პერანგზე და გავარდი ამ კლუბში. მივედი და ხა ამ კლუბში მერიდება ღამის პერანგი თوار მაინც და მთლად გიჟათ მეშინია რომ არ გამომაცხადონ და მივედი და დაცვას ესე ვეძახი რომ აქეთ გამომიყვანო და მეუბნები რომ ძალიან ბოდიშს გიხდით მეთქი და ნინი უნდა იყოს ქარსელაძე და იქნებ დაუძახოთ თქო და ნინი რამდენი ხანია წავიდაო? ეხა მე ვაგრძელებ და დილით ჩამოვდივარ სანამ. არა, ჯერ გამობრუნდი ამ კლუბიდან და სანამ სახლამდე ჩამოვალ, მთელი ხმით მოვთქვავდა ვტირი და სახლში ასვლას ვერ უბედავ, დავჯექი იქვე შუქნიშანთან, უკვე ფიქრობ კი არა, ვნახე ეს ყველაფერი რომ რაღაცა დალია, ცუდად გახდა, ვერავინ ვერ მი, ანუ სადღაც გდია და არავინ არ მიეხმა. ანუ აი ამ რაღაცა ხიჩკოკებს ჩემ თავში უკვე ვხედავ, ოღონდ ვხედავ ამ ყველაფერს. ვიზუალიზაცია. მოვრეკე სრულიად მთელი თბილისი და ტელეფონს არავინ არ მპასუხობს, არ მპასუხობენ ხა ამის მეგობრები, იმიტომ რომ უკვე ისეთი დრო არის, რომ წესით მე არ უნდა ვრეკავდე და პასუხი არ აქვთ ნინის ადარი და ამიტომ არ მპასუხობენ. და როგორც იქნა ავაღებინე დილის 7 საათზე მეგობარს. და ვეკითხები და ვტირი მოვთქვა, რომ სად არის ხوارიცი და ის მეუბნება, რომ არ ვიციო, მაგრამ დიდი ხანია სახლში წავიდა და კი, მაგრამ სახლიდან რომ გამოხვედი, ოთახში ნახეო. და დაუფიქრდი, რომ ოთახში არ მინახავს. საათი და ისე გამოვარდი. 4 ღამის 4 საათიდან დილის 7 საათამდე ქუჩაში იდგა, ტიროდა, კიოდა, ციოდა. ოღონდ მე მაქვს წესი, რომ მე მიჭირ ძალიან დაძინება და თუ ვიძინებ ტელეფონზე ხმა გათიშული მაქვს და ჩამოვდივარ დილით, ნუ ალბათ ჩემი ტელეფონი ვერ წარმოგიდგენიათ რა რაოდენობის ზარი, SMS-ი, თან რაღაცა ისეთი საშიში SMS-ები და ვხედავ სასწრაფო, თავი წაკროვი, გურული მაგ მესიჯები. საათ ხარ მოკლავ, ცოცხალი ხარ, ნუ აი ძირითადად იყო ესეთი მესიჯები, რომ თუ მოკვდი გითხარი და ნუ თუ მოკვდი როგორ გაუნდა მეკვდო ეგეთ ხო, ნუ ესეთი შემთხვევა იყო ჩვენ ცხოვრებაში ერთხელ.